ალა გამარჯობათ, ეს და ვერი, დიახ, ელაპარაკი საგარეჯოს ღირას. ჩაიდო და ბიჭო, შენ ახლა არ ბიჭო, ხო ლევანას უთხარი. დიახ, მოიცა, ერთი წუთი, ავიღო, ფურცელი ავიღო, ჩავიწერო, მაიცა, სამტონელები გამოგიტანე, ოთხი, ხუთი, მაიცა შენი კერკი მოტყარ, მაიცა, ტიპა და მოდა იდება აგრე, მაიცა მე ჩავიწერე, ბიჭო, ტიპი კივიჩე და დაუკარე. აკო გაურე და კიდე ნახევარ საათში რა ქვია. აიმეო, დავითო, თო ეგრა დავემარტო, ვიღაც აიღო გიშია ჩემი. რაღაცას იცახ და იმას უთხარი ოთხტონი სამტონი ვერ გავიგო, ვერ ხვეწე, მაინც ჩავიწერე. ვერ დავიდა ჩაუყო. არიო იმოდენა ვინერვულ. მაიცა რა ოთხტონი, ვისა ბიჭო, ვისა მაიცა ჩავიწერე, ხო და ერდე მაგრე გოჭა. არა, აიგე. აიგე, ო, მაგას და ერე მაგრე, მაგათი. და დედა ჩემი არის დაიყო დედა ჩემი და ჩემი სვეტა და დედა და მუნავი რაც ის არის რა და შემოვიდა იოსო და იოს ეძახი შემოკლები ლოთი, ცნობილი ლოთი. ხო, ცნობილი მსმენელია თორე. 48 ძმისშვილი. შემოვიდა დაიძა. სოლაძარო რა კარგი ქალია. როგორ მიყვარდიო ზაროებში ყველას. აი ვერაფერს ვერ გათვლინებ და იგეთი კარგი იყავი უსწორებო, მაგრამ ეს რა ყოფილა შენც მოგიწყდა დედის. დაუსვა ბეჭედი, ხო, მე და ჩქარა იყო. Ну, какое было натуральное чувство обиды, знаешь. როგორაც ფიქრობ რა ფორმებში ფიქრობდა ესე გადმოსცა. ანუ აი ბოლომდე ჩესტი იყო. ეს გადმოსცა რა ფორმებში. ეს შემოვიდა და მას არ შეეძლო ჯიგარი და აყარა. უთქველი საყვარელი, მაგრამ ეს სიკვდილი ყოფილა. შენც ეს აი გაიგარე. კარგი. აი ეს ყველა არის გუილებს ყველას გავავარდებ. ეს დაგილოცა და სასულელის დასვენა იყო წინაპრებისა ვაშა და ვაშა. მაკარონი სადაა? ჩემი მაკარონი. მაკარონი მაიკა თორე. ბიჭი. დაკატკებით მივდიოდი. ეს ეგ მახსოვს მაო როგორც იყო და რანაირად. რა ეგ მე არ მეძინე. მახსოვს. მე ვიმკვდარ მახსოვს. ნის აუ ეგ ბოლოში ვაფშე არ იყო. აბა რატო? ქარბუქი იყო. ქარბუქი გახსოვს ნისლი გეჩვენებოდა. მე გეტყვი, ერთ პერევას ხო გადავიდოდ მერავის ხარეზე ქონდა თავი გადავიდოდი, მეორე პერევანი ხო აქეთ მოდიოდა, ვერე მეორე ჩემ თავზე გადმოვაგდე და შვალეთებში გეღვიცებოდა. რა რა მონდა კიდე პერევანი იწყება, არ შემიძლია გავარებე. ნიშნები იჩითებოდა რა. რა შენდა იმას მოსახვევს? ტორნადო. ესა. 31 ტორნადო დაიწყო. დაიწყო ქვემოდან ირემი. ირემი გამოჩნდება, არ გადაჭრდა და არ. აი იმას ჩვენ რო კაიფობთ, აი 2 კილომეტრი ადი ირემი, აი კილომეტრ ნახევარი. არ გამოჩნდა ირემი, ირმები ხო დამთავრდა. დაიწყო ძროხები. ძროხები გამოჩნდება, ძროხა გამოჩნდება, ძროხა აწყვეტილი ძროხა არ გადაჭრდა, უა ძროხა მეთქი აცვენილი ძროხა ღამის 12 საათზე რა.